მივესალმები თეთრიწყაროს ამ ულამაზეს მუნიციპალიტეტს და მივესალმები ჩვენს თეთრიწყაროელებს. მე მინდა პირველ რიგში ყველას მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. მივესალმები ჩვენს მეუფეს, პარლამენტის თავმჯდომარეს, ჩვენს მეგობრებს, ჩვენი გუნდის წევრებს. მე მინდა მადლობა უთხრა ჩვენს ამომრჩეველს პირველ რიგში. მადლობა თქვენი ერთგულებისთვის, თქვენი მხარდაჭერისთვის, თქვენი ურყევი მხარდაჭერისთვის, თქვენი ღირსეული არჩევნებისთვის. ჩვენ თქვენი მხარდაჭერით, ძვირფასო მეგობრებო, ბოლო 7 არჩევნებში ქართულმა გუნდმა, ქართულმა ოცნებამ, ჩვენმა გუნდმა, ჩვენმა ოჯახმა, ასე ვიტყოდი, დამაჯერებად გაიმარჯვა. ჩვენ ახლა ვემზადებით თვითმმართველობის არჩევნებისთვის, მოგეხსენებათ, რომელიც გაიმართება 2 ოქტომბერს. და რომელშიც ასევე თქვენი მხარდაჭერით, ასევე ძლიერად და ღირსეულად გავიმარჯვებთ. ჩვენი ქვეყნის წინაშე ძალიან ბევრი გამოწვევა არსებობს. და ეს ახლა არ დაწყებულა. დაწყებული მას შემდეგ, რაც ჩვენ მოვიპოვეთ, აღვადგინეთ დამოუკიდებლობა 90-იან წლების დასაწყისიდან დღემდე, არაერთი ქარტეხილი გადაიარა ჩვენს თავს, ჩვენზე, ჩვენს მოსახლეობაზე. და ყველაზე მეტად ვინ დაზარალდა, ვინ დაზიანდა? მოდი ვთქვათ, ჩვენი ხალხი, ჩვენი მოსახლეობა. გაუძლო უსამართლობას, ჩაგვრას, სულ რაღაც რამდენიმე წლის წინ, 8-9 წლის წინ, ტერორს, 1000 უბედურებას, აღარ მინდა ამ ნეგატივზე ვისაუბრ, მაგრამ ჩვენ უნდა გვასწავლდეს წარსული იმისთვის, რომ სწორად შევაფასოთ აწმყო. ანუ დღევანდელობა, რომ სწორი არჩევანი გავაკეთოთ მომავალზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენს ხალხს არ ეშლება არჩევანის გაკეთება. ჩვენი ხალხი, ჩვენი მოსახლეობის უმრავლესობა ყოველთვის სწორ არჩევანს აკეთებს. ჩვენმა გუნდმა ბევრი გამოსთა ჩააბარა თქვენ წინაშე. ბევრი შეცდომებიც მოგვივიდა, ბევრი ხარვეზები იყო, მაგრამ ეს ყველაფერი გავასწორეთ, ჩვენ კარგად გავიაზრეთ ჩვენი შეცდომები, ჩვენი ხარვეზებიც და მივდივართ წინ. რაც მთავარია, უნდა ითქვას, რომ დღევანდელი ხელისუფლება არის ჰუმანური ხელისუფლება, ხალხზე ორიენტირებული ხელისუფლება. აი, სწორედ თვითმმართველობის არჩევნები იქნება ძალიან კარგი ტესტი იმისა, თუ როგორი ნდობა გვაქვს ხალხისგან. ეს იქნება ძალიან კარგი ტესტი და გამოსთა ჩვენი მერებისთვის. მე დავავალე თითოეულ მერს და ვავალებ თითოეულ მერს, რომ მაქსიმალურად დაიხარჯონ ჩვენი მოსახლეობისთვის. ზოგიერთი არჩეული მერი, მე აღარ მინდა გვარებდეთ სახელები ჩამოთვალო, არჩევნების შემდეგ, არჩევის შემდეგ მათ უჩნდებათ განცდა, რომ ყველაფრის უფროსები არიან. ამ დროს ავიწყდებათ მთავარი, რომ ისინი ხალხის დანიშნულები, ხალხის არჩეულები არიან. მაშასადამე, მეგობრებო, ყველა მერი, ყველა მართველი უნდა ემსახუროს ხალხს. ჩვენ უნდა დავიმდაბლოთ თავი მოსახლეობასთან, როცა ვლაპარაკობთ. და დარა ზევიდან არ უნდა უყუროთ მოსახლეობასთან, როცა გავდივართ სოფლებში, უბნებში, ქალაქებში, ყველგან. ჩვენ ვართ ხალხის მსახურები. და ამ განცდით, ამ სულისკვეთებით უნდა ვიყოთ ყველანი. როცა მოქალაქეს, ჩვენს მოსახლეობას ჭირდება რაღაც ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტა. მერი იქნება ეს საკრებულოს წევრი, მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი თუ რწმუნებული, ადგილზე ოპერატიულად უნდა გადაუწყვიტოს ნებისმიერი პრობლემა და მოუგვაროს. ეს არის ჩვენი პირველადი მოვალეობა და ვალდებულება არის ეს ჩვენი. მართველობა ნიშნავს პასუხისმგებლობას. პასუხისმგებლობას პირველში საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ხალხის წინაშე. აი, ეს უნდა გვახსოვდეს პირველში ჩვენ მართველებს და ჩვენ ყველას და განსაკუთრებით ადგილზე და რა თქმა უნდა ცენტრალური მთავრობა ამის პირველი პასუხისმგებელი არის. მე მინდა ვისაუბრო ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენმა გუნდმა ძალიან ბევრი პროექტი განახორციელა. ყველა მიმართული პრაქტიკულად გვაქვს ჩვენ პროგრესი. იქნება ეს რეგიონების განვითარება, სოფლის მეურნეობა, ეკონომიკა, ჯანდაცვა, განათლება, სპორტი, კულტურა. რომ ავიღოთ მაგალითად განათლება. ბოლო 8 წლის განმავლობაში ჩვენ ავაშენეთ 175 ახალი სკოლა. მე სულ ახლახანს დავბრუნდი წალკის მუნიციპალიტეტიდან, სადაც მე დავათვალიერ და გავხსენით ახალი სკოლა. აი, ეს არის მართლაც სტანდარტი ევროპული დონის, ევროპული სტანდარტის სკოლა, როგორიც
უნდა იყოს ჩვენი შვილებისთვის. ჩემი დავალებით განათლების მინისტრმა მოამზადა 10-წლიანი განვითარების გეგმა. ჩვენ ყველა სამინისტროს გავაკეთებინეთ 10-წლიანი განვითარების, გზელვადიანი განვითარების გეგმები და ჩვენ ვიცით ზუსტად როგორ უნდა განვითარდეს. თითოეული სფერო, თითოეული მიმართულება, სექტორების მიხედვით. გვაქვს მკაფიო ხედვა და ერთგვარი საგზაო რუკა მოქმედების გეგმა როგორ უნდა განვითაროს ჩვენი ქვეყანა. ჩვენ ინტენსიური მაგარი ძლიერი მუშაობით 10 წელიწადში თავისუფლად შეგვიძლია გავხადოთ ძლიერი ევროპული ქვეყანა. ამისთვის არის საჭირო თავდაუზოგავი, თავდაუზოგავი სიტყვას ვიმეორებ. შრომა. შრომა და შრომა. საქმე, მუშაობა გვჭირდება ჩვენ მეტი. ქვეყნის საქმე აქვს მთელს ქვეყანაში გასაკეთებელი. თქვათ პირდაპირ რომ მას შემდეგ რაც დაინგრა საბჭოთა კავშირი და ამაზე საუბრობთ მე და პარლამენტის თავმჯდომარე, სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში, 30 წლის განმავლობაში მხოლოდ მიდის ნგრევა, გაფუჭება, დანგრევა, არაფრის შენარჩუნება, რაღაც ცალკეული, რა თქმა უნდა, ფრაგმენტური გამოვლინებები და გამონათებები არსებობს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, მეგობრებო. დამთავრდა დრო ფრაგმენტული განვითარებების. ჩვენ გვშვიდება გრძელვადიანი, მასშტაბური, კომპლექსური მიდგომები. განათლების თაობაზე მინდა ვთქვა ასევე ძალიან მოკლედ, რომ ესე იგი ყველა სკოლა უნდა მოეწყოს აი ასეთი ევროპული ტიპის, ევროპული სტანდარტით. სოფლის მეურნეობის მიმართულებით. და განათლება შეიძლება ძალიან ბევრი თანხა, რამდენიმე მილიარდს გეგმავთ რომ ჩავდებთ ამ წლების განმავლობაში. ასევე პროფესიული სასწავლებელი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ადგილზე ჩვენ მოსახლეობა, ჩვენ ახალგაზრდობას უნდა შევთავაზოთ პროფესიული სასწავლებელი. სხვადასხვა პროფესიებს შევთავაზოთ. ყველა მუნიციპალიტეტში აშენდება პროფესიული სასწავლებელი. სოფლის მეურნეობაზე მიგითხრათ რამდენიმე სიტყვით. ჩვენ როცა მოვედით ხელისუფლებაში, მაშინ ჩვენ დავიწყეთ მასშტაბური პროექტების განხორციელება, როგორიც არის აგრო დახმარების პროექტები, დანერგე მომავალი, აწარმოე საქართველოში. ამ პროგრამების მეშვეობით, პროექტების მეშვეობით ძალიან ბევრ ადამიანმა ისარგებლა. 50000-ზე მეტი ბენეფიციარი ყავს მხოლოდ ფერმერების მიმართულებით. 1700-ზე მეტი სამაცერო მეურნეობა დაფინანსდა. ეს რა თქმა უნდა არ არის საკმარისი. ჩვენი ახალი გეგმის მიხედვით, ასევე მინდა აღნიშნო, რომ აწარმოე საქართველოს პროგრამა საკმაოდ ძალიან წარმატებული აღმოჩნდა. ესე იყო ჩემი ინიციატივა, როცა დავიწყეთ 2014 წელს. თავარი ამოცანა და მიზანი იყო ადგილობრივი წარმოების სახარისება და განვითარება ქვეყანაში. ადგილობრივი წარმოების განვითარებას არ აქვს ალტერნატივა. ამ პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა დაახლოებით მილიარდი ლარის ღირებულების ახალი საწარმოები, შეიქმნა დაახლოებით 20000 ახალი სამუშაო ადგილი. ახლა ჩვენი დავალების, ახალი დავალების მიხედვით, რომელიც მე მივეც ეკონომიკის მინისტრს, ბოლოს უახლოეს 3 წელიწადში დაიხარჯება მილიარდი ლარი მხოლოდ თავრობისგან, ჯამში 2.5 მილიარდი და 1300 ახალი საწარმო დაფინანსდება. ასევე მინდა გითხრათ გაზიფიცირებას. მე ვიცი, რომ ამ სოფელში არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მუნიციპალიტეტში გაზიფიცირების საკითხი. ჩვენ დავიწყეთ რამდენიმე სოფლის გაზიფიცირება. წყალმომარაგებარი ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მუშაობთ ამ საკითხზე. 54 მილიონი დაახლოებით ჯდება სოფლების წყალმომარაგება. თვითონ უშუალოდ ქალაქის წყალმომარაგება გვჯდება 14 მილიონი, რაც აუცილებლად ძალიან მალე უნდა დასრულდეს. შედეგად, მეგობრებო, ჩვენ უნდა მივახციოთ იმას, რომ ჩვენს მოსახლეობას მაქსიმალურად შემოსუბუქოთ ყოფა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დავიწყეთ ასევე ახალი ინიციატივა, რომელიც გულისხმობს ყველა მუნიციპალიტეტში ერთგვარი ევროპული ტიპის ცენტრების მშენებლობას და ურბანული განახლების პროექტებს. წელს დაიხარჯება 500 მილიონი, ყველა მუნიციპალიტეტში შეიქმნება აღნიშნული ცენტრები, რომელიც ახალი რეკრეაციული სივრცეები, პარკები, სკვერები. ასევე ყველა მუნიციპალიტეტში და მიმყოფებით რამ უნიკალურ მასშტაბს ულამაზეს მხარეში. ამ მუნიციპალიტეტში უამრავი ადგილი არსებობს იმისა, რომ ახალი ტურისტული ლოკაციები შეიქმნას. ახალი მიზიდულობის ცენტრები. ჩამოვიდეს ბევრი დამსვენებელი, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი. ეს უნდა იყოს ჩვენი მთავარი ამოცანა. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მთლიანობაში ემსახურება იმას, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის მეტი დოვლათი შეიქმნას. მეტი კეთილდღეობა იყოს ჩვენს ოჯახებში. ეკონომიკაზე გეტყვით რამდენიმე სიტყვით. ბოლო თვეების განმავლობაში, 5 თვის განმავლობაში კიდევ ვიმეორებ, რომ ძალიან სწრაფი ტემპით მიმდინარეობს ეკონომიკის აღდგენა. ძალიან სწრაფი ტემპით. თვეების განმავლობაში 45% აპრილში ქონდა ზრდა, მაისში 25%, ივნისში 18%. და 6 თვეში გვაქვს ჩვენ 12.7 ეკონომიკური ზრდა, რაც არ ყოფილა ბოლო წლების განმავლობაში.
ამაში შეიძლება შენარჩუნება, მეგობრებო. ამ ყველაფერს, ამ ტენდენციას და ამ ტემპს. კიდევ მეტი უნდა გავაკეთოთ. ტურისტული ლოკაციები, ადგილები სავსე არის ტურისტებით. როგორც ადგილობრივი, ასე უცხოეთიდან ჩამოსული ტურისტებით. მაგრამ რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ხელის შემშლელი არის პანდემია და ეს ვირუსი, რომელიც ძვირვარებს მთელ მსოფლიოში. ახლა მე მინდა ორივე სიტყვით კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და ჩემი მოგძალებული აზრი გაგანდოთ და გაგეზიაროთ. აცრა არის ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციაში. ჩვენ ხომ გამოცადეთ ჩაკეტვას, კასრი ჩაკეტვებიც, ყველაფერი, ათასობით ადამიანმა დაკარგა სამუშაო ადგილები. გაღარებდა ჩვენი ისედაც გაღარებული მოსახლეობა. და ახლა ჩვენ ფეხს ვიკრებთ, კიდევ ენერგიას ვიკრებთ იმისათვის, რომ გაძლიერდეს ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ხალხი, ჩვენი ეკონომიკა. დროებითი რაღაც შეზღუდვები და რეგულაციები შეიძლება ჩვენ დავაწესოთ და ამისთვის ჩვენ მივიღეთ გაწყვეტილებები. აი, რამდენიმე სიტყვით მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი მთავარი გამავრცელებელი, ნუ გასაგები ფართომასშტაბიანი აქციები და ეს ხალხმრავალი შეკრებები არ შეიძლება და ამის გაკეთება დაუშვებელი იყო და არის, მით უმეტეს პირბადეების გარეშე. და მეორე მთავარი ესე ქორწილები და ქელეხები. მე მესმის, რომ ჩვენ ვართ ტრადიციული საზოგადოება. ჩვენ გვიყვარს ქორწილებიც, მეტი ქორწილი უნდა ქონდეს, რა თქმა უნდა, ქვეყანაში, მაგრამ საჭირო დროს. მე გთხოვთ, უმორჩილდესაც ყველა ჩვენს მოქალაქეს მიმართავთ თხოვნით, რომ რამდენიმე ერთი თვე, ორი თვე, სამი თვე მოვითმნოთ, მანამ სანამ სიტუაცია დასტაბილურდება. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს დაახლოებით 1,000,000 ადამიანის მოქალაქის აცრა, მინიმუმ 2-3 თვეში. სანამ ამ მაჩვენებელს არ მივახსენთ, მე გთხოვთ ყველას უმორჩილდესაც, რომ ქორწილები უბრალოდ გადავდოთ შემოდგომით. მით უმეტეს ამ სიცხეში, ზაფხულში, აგვისტოში მართლაც გაუმართლებელია ქორწილების გამართვა. და პირდაპირ ეს არის ბუსტერი, რომ მიტყვიან, გამავრცელებელი ამ ვაქცინის, ამ ვირუსის. მე მესმის, რომ ქელეხებიც ჩვენი ტრადიცია, ჩვენი კულტურის ნაწილია. თუნდაც ეკლესიურად მე უფრო გვესწრება დიდი ხანხრავალი ქელეხების გადახდა არ არის აუცილებელი არც ქრისტიანულად, არც სარწმუნოების მიხედვით. მოგძალებულად ჯობია ოჯახის წევრების თანდასწრებით ყველა ჯვარი ეწეროს, ყველა კარგად ამყოფოს ღმერთმა, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ჯობია, რომ მოგძალებულები ვიყოთ მაქსიმალურად. და ასევე მინდა გითხრათ, რომ აცრა არის აბსოლუტურად უსაფრთხო. კიდევ ვიმეორებ, მეც აცრილი ვარ, ჩემი ოჯახის წევრები, ჩვენი გუნდის წევრები, ყველანი, ჩვენ დავიწყეთ აცრების ჩატარება ყველა სამინისტროში, ორგანიზებულად ჩვენ ამას ვაკეთებთ. ყველა მერი უნდა იყოს აცრილი, ყველა კანდიდატი და უნდა მივიცეთ მაგალითი. ჩვენ მშობლებს, ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს მეგობრებს, ახლობლებს, ყველას. ასევე მინდა განმარტება გავაკეთო ერთი, იმიტომ რომ ამ ბოლო დღეების განმავლობაში ერთგვარი აჟიოტაჟი ატყდა, რატომ ჩამოაწერა პრემიერ-მინისტრო და მთავრობამ, ესე იგი ჯარიმები ხალხს, რომელიც დაგროვდა 2020 წლის განმავლობაში. მოგესალმებათ, რომ მაშინ ერთგვარი სიახლე იყო, ასე ვთქვათ, ხო? ყველანი ვიყავთ შოკში პირდაპირ, ასე ეთქვას. და ბევრ ადამიანს ნებით უნებლიეთ მოუწია დარღვევა პირბადის თარებას დაკავშირებით, შეიძლება გადაადგილების დროს მას ჩაკეტილი იყო ყველაფერი და დაგროვდა ჯარიმები. საკმაოდ დიდი თანხა შეადგინა ამ ჯარიმების საერთო მოცულობამ, 70 მილიონი. და მე მაშინ გუნდში დავაყენე საკითხი, ვთქვი, რომ ისედაც გაჭირვებულ მოსახლეობას, გაღარებულ სიტუაციას და მოსახლეობას, მოდით ახლა 70 მილიონს ნუ გამოვართმევთ. პანდემია, ჩვენ ყველას ხელი შევუწყეთ, ბიზნეს მაქსიმალურად დავეხმაროთ და რატომ არ უნდა დავეხმაროთ, გამეს პასუხი, გამსეს პასუხი ყველა ჩვენმა კრიტიკოსმა, ჩვენს მოსახლეობას. რომელმაც დაარღვია, დაუშვათ, მაშინ არ იცოდა ეს წესები და რეგულაციები 2020 წელს. მაგრამ ახლა ვინაიდან უკვე ვიცით ეს წესები როგორ მოქმედებს, რაუდენ მნიშვნელოვანი არის. ახლა მე გთხოვთ ყველას, რომ ეს წესები უნდა დავიცვათ. ამიტომ მოტივაცია სწორედ იყო და ამის განმარტება ჩვენ გავაკეთეთ კიდევაც, მაგრამ როგორც ჩანს არ უნდა თუ ეს გაიგონ. მოტივაცია იყო ის, რომ ისედაც გაჭირვებულ მოსახლეობას ეს 70 მილიონი არ უნდა წავართოთ, ასე ვთქვათ. არ უნდა გადავახდინო. და ეს ძალიან ნორმალური იყო და ბუნებრივი იყო და გონივრული იყო ამ ვითარებაში, ამ სიტუაციაში. ახლა მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ ჩვენი მთავარი აქცენტი უნდა იყოს განვითარება. განვითარება ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში, ყველა მუნიციპალიტეტში და ყველა სოფელში. ეტაპობრივად უნდა შევიტანოთ განვითარება და კეთილდღეობა ყველა სოფელში. ჩვენ შეიძლება სიმშვიდე, მეგობრებო, და სტაბილურობა. კიდევ ვიმეორებ, ერთადერთი ძალა, პოლიტიკური ძალა, რომელმაც შეძლო გრძელვადიანი, უწყვეტი, სიმშვიდე და სტაბილურობის მოტანა ჩვენს ქვეყანაში არის ქართული ოცნება. რომელმაც განვითარებას მოიტანა. მე წინა გამოსვლაზე ვთქვი და მინდა გავიმეორო. პროგნოზირებადობა, ანუ განჭრეტადობა,
არის ძალიან მნიშვნელოვანი. თითოეულ ადამიანს, აი ნებისმიერს ვკითხოთ ახლა ჩვენს მოქალაქეს, ჩვენს ძმებს, დებს. ადამიანი ვერ დაგეგმავს საკუთარ ხვალინდელ დღეს კი არა, დღევანდელ დღეს თუ არ იცის რა მოხდება უახლოეს საათებში, დღეებში. როცა მუდმივად ადამიანს ამყოფებ ქაოსში, ამ აგრესიის ფონზე და ამ მიმდინარეობს ამის პროპაგანდა, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი შემოფერხებელი ფაქტორი. როცა მე დავინიშნე პრემიერ-მინისტრად, მახსოვს მაშინ, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იყო კანონის აღსრულება. და ადამიანები ბჭობდნენ, აღარ მინდა მე ვილაპარაკო გვარებთა სახელებით, აღვასრულოთ კანონი თუ არ აღვასრულოთ. მე მაშინ ვეკითხები, მაშინ რა აზრი აქვს ან სახელმწიფოს, ან სამართლებრივ სახელმწიფოს, ან კანონს, ან კონსტიტუციას? ამისას მაშინ ვინმე? ამ ვითარებაში, ასეთ მოცემულობაში, როცა ადამიანი უყურეს მოქალაქე, რომ ვიღაც არის პრივილეგირებული და მასზე არ სრულდება კანონი და სხვაზე უნდა ასრულდეს, სხვა ყველაზე, იქ დაინგრა, იქ აღარ არსებობს მაშინ სახელმწიფო. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აუცილებელი არის ის, რომ ყველა ემორჩილებოდეს კანონს და იყოს სტაბილურობა. ჩვენ მაშინ აღვადგინეთ ძალიან მყისიერად ის თანასწორობას, რომელიც დარღვეული იყო და ყველას მიუჩინეთ სათანადო ადგილიც და სიტყვას და პასუხის გავეცით. ასე იქნება ყოველთვის. ქვეყანაში დასრულდა რევოლუციების დრო, მეგობრებო, და ომების დრო. არც რევოლუცია იქნება, არც ომი იქნება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ მშვიდობა გრძელვადიანი მშვიდობა, სტაბილურობა და განვითარება. და ამის გარანტი არის ქართული ოცნება. და კიდევ ერთხი, შემთხვევით არ არის ის, რომ ბიზნესი ასე აგუყვა ამ ტემპში, ასე ვთქვათ. გასწნისთანავე ჩვენ ეტაპობრივად გავხსენით ეს შეზღუდვები. ბიზნესმა დაიჯერა ეს პროგნოზირება თუ განჭვრეტადობა, რაც მე აღნიშნე ახლა და სტაბილურობის განცდა გაუშვა ყველას. თვითონ მოქალაქეს, ბიზნესს, ყველა საწარმოებს და მოახდინეს ძალიან დიდი თანხების ინვესტირება საკუთარი ბიზნესების გასაფართოვებლად. სწორედ ამის შედეგი არის ეს მაღალი ეკონომიკური ზრდა. გამიძელდა სიტყვა, მაგრამ მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და გელაპარაკო თქვენ მოსახლეობას, რომ აუხსნათ ჩვენს მოსახლეობას, რას ვაკეთებთ, რას გეკმავთ, რის გაკეთებას ვაპირებთ ხვალინდელ დღეს. ხვალინდელი დღე უნდა იყოს იმაზე უფრო უკეთესი, ვიდრე არის დღევანდელი დღე. აი ეს ამ სულისკვეთებით უნდა ვიმუშაოთ 24 საათის განმავლობაში. ახლა მე მინდა ვთხოვო ჩვენს პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ კახაკუჭავას. მოგესალმებით. მოგესალმები თეთრიწყაროს ძირფას სტუმრებს. ნამდვილად მიხარია, რომ დღეს მაქვს საშუალება კიდევ ერთხელ დავბრუნდე ამ ძალიან ლამაზ ქალაქში და წავდგე თქვენს წინაშე. მე ბოლოს დაახლოებით წელიწადნახევრის წინ ვიყავი თეთრიწყაროში, მახსოვს ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ღონისძიება გამართა. გადაკეტილი იყო ცენტრალური ქუჩა. ღონისძიება, რომელიც დაიგეგმა და აღსრულდა როგორც მთავრობის მონაწილეობით, უდიდესი მონაწილეობით ადგილობრივი მოსახლეობის, კულტურული მემკვიდრეობის, დამცავი სხვადასხვა აქტივისტების, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების მეშვეობით. წარმოდგენილი იყო ის უმნიშვნელოვანესი კულტურული ძეგლები, ის უდიდესი სიმდიდრე, რომელიც თეთრიწყაროს და ქალაქს და მუნიციპალიტეტს გააჩნია. პარლამენტის წევრები სტუმრობდნენ, მთავრობის წევრები, პრეზიდენტიც კი იყო, სტუმრად მოსული იყო, ძალიან დიდი ხალხმრავლობა. მე პირადად ჩემს ოჯახთან ერთად ვიყავი მოსული და მახსოვს ჩემი შვილები როგორი ბედნიერები იყვნენ, როდესაც ბევრი საინტერესო სიახლე ნახეს, გაეცნენ. ბევრი რაღაც წიგნით შეგვიძლია მათ გადავცეთ, სკოლაში ისწავლონ, მაგრამ სულ ხო როცა თავისი თვალით ნახავენ ყველაფერ ამას და ნახავენ ბავშვობიდანვე, პატარა ასაკიდანვე. და აუცილებელია აღნიშნოთ, რომ ეს კუთხე განსაკუთრებით გამოირჩევა კულტურული მემკვიდრეობებით, რომელიც შემონახული არის პიტარეთის მონასტერი, ნადარბაზევი, სამშვილდეს ნაქალაქარი, რომელიც ის უდიდესი სიმდიდრეა, რომელიც აუცილებელია ყველა საქართველოს მოქალაქემ ნახოს. თუმცა ჩემთვის ასევე ძალიან სასიამოვნო და გასაკვირი იყო, როდესაც ნახე ქართული პროდუქცია, რომელიც წარმოდგენილი იყო ამ ღონისძიებაზე. და ძალიან გამიხარდა, რადგან ძალიან მრავალფეროვანი იყო ეს პროდუქცია, საპნიდან დაწყებული, სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთები, სუვენირები, აქ დამზადებული. მე მოვიკითხე, გავერკვი, 100-ზე მეტი საწარმოა აწარმოეს საქართველოს პროგრამით დაფინანსებული. საკმარისია, რა თქმა უნდა, არა, როდესაც ამხელა პოტენციალი აქვს რეგიონს უფრო მეტი უნდა დაფინანსდეს და ამ კუთხით ყველანაირი
ხელშესახები ინსტრუმენტი არსებობს, სამთავრობო ინსტრუმენტი, დაფინანსებები, ფონდები, რომელიც საშუალებას მიცემს, ყველა თქვენი იდეა, ყველა თქვენი პოტენციალი სრულად იქნას გამოყენებული. და ეს კუთხე ნამდვილად გამოირჩევა შრომის მოყვარეობით. თავისი მრავალფეროვანი ეთნიკური წარმომადგენლობით, რომელიც უდიდესი სიმდიდრე არა მხოლოდ ამ კუთხის, არამედ მთლიანად საქართველოს მოსახლეობის. მე რამდენიმე სიტყვით მინდა ჩვენს კანდიდატზე ვთქვა. როდესაც გავიგე, რომ მან მხოლოდ მხოლოდ იმიტომ, რომ უშუალო კომუნიკაცია ჰქონდეს ყველასთან, ისწავლა აზერბაიჯანული და სომხური ენები, ძალიან დავაფასე და ნამდვილად მიამაყებოდა, რადგან პირველ რიგში მიუთითებს, თუ რამდენად მზად არის ეს ადამიანი, მოისმინოს თითოეული ადამიანი, უშუალოდ მოისმინოს შუამავლების გარეშე და შემდეგ იზრუნოს უკვე პრობლემების გადაჭრაზე. ხოლო პრობლემების გადაჭრა გამოწვევებთან გამკლავება შეუძლებელია, თუ არ იქნება ძლიერი გუნდი წარმოდგენილი, ძლიერ მერთან ერთად. დღეს ჩვენ აუცილებლად წარმოგიდგენთ საკრებულოს კანდიდატებსაც და აუცილებელია თქვენი აქტივობა არჩევნებზე, თქვენი მხარდაჭერა, რომ ძლიერი ქართული ოცნების გუნდი კიდევ ერთხელ უკვე მერვეჯერ იქნეს ძალიან დამაჯერებლად წარმოდგენილი მუნიციპალიტეტებში და გავაგრძელოთ ის განვითარება, რომელიც დაწყებულია და აუცილებლად მიგვიყვანს იმ სანატრიალ ოცნებასთან, რომელსაც ჰქვია ევროკავშირის წევრობა, რადგან ყველა მუნიციპალიტეტი, არა მხოლოდ ზოგადი რეფორმები ინსტიტუტების, არამედ ყველა მუნიციპალიტეტი უნდა გახდეს ევროპული ყაიდის მუნიციპალიტეტი. ჩვენ მომავალი 3-4 წელი გვაქვს ძალიან ბევრი სამუშაო, როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ დონეზე, რომ ჩვენ შევძლოთ განაცხადის წარდგენა 2024 წელს და საბოლოო მიზნის მიღწევა, რასაც ჰქვია ევროკავშირის ოჯახში წევრობა. მე წარმატება მინდა უსურვო ჩვენს კანდიდატს, წარმატება ქართულ ოცნებას და რა თქმა უნდა წარმატება თეთრიწყაროს. დიდი მადლობა, ბატონო გახა. ახლა დადგა დრო, რომ წარმოგიდგინო ჩვენი კანდიდატი. ბატონი გიორგი წიკლაური. ბატონი გიორგი, მოგესწრებათ, რომ არის ადგილობრივი, ძალიან კარგად იცნობს თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის პრობლემებს, გამოწვევებს, რაც ჩვენს მოსახლეობას აქვს. იგი მუშაობდა მერის მოადგილედ. ამიტომ ვუსურვოთ წარმატებები ბატონ გიორგის. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, მეგობრებო. ჩვენ მართველები, როგორც ცენტრალური ხელისუფლება, ასევე ადგილობრივი ხელისუფლება, თუ ვიზრუნებთ ჩვენს ქვეყანაზე, ისე როგორც ვზრუნავთ საკუთარ ოჯახზე და მოვემსახურებით ჩვენს მოსახლეობას, ისე როგორც ვემსახურებით ჩვენს ოჯახის წევრებს, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ასე რომ ამ სურისკვეთებით მინდა უსურვო წარმატება ბატონ გიორგის. მოგესალმებით, გაბატონებო და ბატონებო, მივესალმე საქართველოს პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, თითოეულ მოწვეულ სტუმარს. პირველ რიგში მსურს გამოგიცხადოთ განცხადებული დობისას უდიდესი მადლობა გადაგიხადოთ. გადავხადოთ ჩვენ პოლიტიკურ გუნდს ქართულოს ხებას, ერთ-ერთი ძალა, რომელიც რეალურად შეუძლია ჩვენქანაში განვითარების გაგრძელება. შესაბამისად, ამ გუნდის სახელი ჩვენ უსაყვარლეს ქალაქის მერობის კანდიდატ დასახელება ჩვენც უდიდესი პატივი და მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობაა. ერთი შეხვედრით კაფეო ჩანს, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ მუნიციპალში ბევრი პრობლემა მოგვარდა. დღეს თეთრიწყაროს ბევრად უფრო განვითარებულია, ვიდრე ქართული ოცნების ხელისუფლების მოსვლამდე იყო. მიუხედავად ამისა, გასულ თვეებში მუნიციპალის მერის მოადგილის მუშაობის პროცესში ჩემი თვალით დავინახე, თუ რა გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი მოსახლეობა. მეორე მხრივ კი განვითარების სამხელა პოტენციალი გააჩნია ამ უჩვენებს ისტორიულ ქალაქს, სადაც დასახლებების მადეზე იქმნებოდა განსხვავებული ეთნიკური წარმომავლობისა და რელიგიური შეხედულებს ქონე ადამიანების ჰარმონიული ურთიერთთანაცხოვრების ტრადიცია. ღვაწავს, რომ არ არსებობს იმას დიდი პატივი ქონდეს საშუალო ემსახურებს საკუთარ ხალხს, ქალაქს და ქვეყანას, სწორედ ამას იმსახურებს ჩემი განვლილი ცხოვრება და ეს გაცდა იყო უმთავრესი მოტივატორი გათვალისწინებული ენერგიით მომეკიდა ხელი ახალი საქმისათვის. ახლა უკვე განსხვავებულ ამპლუაში გამეგრძელებინა ჩემი ხალხის მომსახურება. დამოწმეთ მოთმედ ველი საზოგადოებრივ შეხვედრას, მათ შეხედულებს საჭიროების უშუალო გაცნობას, ჩვენი ხედვების, მუნიციპალიტეტის სამომავლო განვითარების გეგმების შეთავაზებას. დაწვრილება ერთად აუცილებლად გავიმარჯვეთ მომავალში და თქვენი მაქსიმალური ჩართულობით, ცენტრალურ ხელისუფლებასთან აქტიური თანამშრომლობით აუცილებლად განახორციელეთ შემუშავებული გეგმებს და ჩვენ მუნიციპალიტეტი კიდევ უფრო წარმატებას გავხდით. თეთრიწყარო აუცილებლად გაიმარჯოს. ახლა კი თქვენი ნებართვით
თეთრიწყაროს დავასახელებ თეთრიწყაროს მაჟორიტარ კანდიდატს, ჩვენი პარტიის წევრების თეთრიწყაროს მაჟორიტარ კანდიდატ სიას. თეთრიწყაროს სამაჟორიტარო ზურაბ დალაქიშვილი. ბატონ ზურაბს კარგად იცნობენ თეთრიწყაროს რაიონში. არის აქტიური წესერი ადამიანი. მაგლისი ლევან წიკლაური. ამაზე ვერ ვილაპარაკებ, ჩემი ძმა. ასურეთი, თინათინ აღმეგობელაშვილი. პედაგოგი. აღდგენი და ერთადერთი ქალის ისა მაჟორიტარ. მარავდა გიორგი ფიჩკულაშვილი, გიორგი, მოდი. ისეთ ისტორიული ადგილიდან ეს კაცინო ხო? მარავდილი. ბორბალო სამაჟორიტარო. წიწყარო. ой бодиш бодиш мамка шават бодиш бодиш мамат тонети пажа надирадзе ирака рамаз гулбан боди мобзадирам кода мера гагеташвили удидаци софлис тецкарос районис орбети романи кавтарадзе педагоგი, სკოლის დირექტორი და აი ადამიანი ხო. ჯორჯიაშვილი, ოთარი ლონდარიძე. ჯიჭავის სამაჟორიტარო, ლევან პანგანი. ახალგაზრდა სპორტმენი, ჩვენ სპორტკურირებს, ფეხბურთელებს, სპორტმენებს და წესიერი კაცს. უბრალოდ წესიერი ადამიანი. ჩვენ ყველა ერთად გავიმარჯვებთ, დიდი მადლობა, ჩვენი მედი ხომ. გადაწევა. დიდი მადლობა უთხრათ კანდიდატს ბატონ გიორგის. ეს არის უდიდესი პატივი, მაგრამ უდიდესი პასუხისგებლობა, რომ ემსახურო შენს ხალხს და შენს მშობლიურ მხარეს. წარმატებები ჩვენს გუნდს. თეთრიწყარო გაიმარჯვებს, საქართველოს გაიმარჯვებს.